მოგესალმებით სულ ყველას, მე გახლავართ ვარდან ჰეფი და ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა ატვირთოთ სურათები ჩვენს საიტზე. ამისათვის შევდივართ საიტზე და ვაწვევით სიახლის დამატებას. აქ კი ვუთითებ სათაურს და ვარჩევთ კატეგორიას სურათები. მოკლე აღწერაში კი დავწეროთ ის თუ რაზე არის ჩვენი სურათები. ხოლო სრულ აღწერაში დავაწვეთ აი ამ თეთრ ფაილს ხელი, რომელიც ამკვიდებს ესეთ ფანჯარას. ამ პლუს ღილაკით კი დავამატოთ იმდენი ველი, რამდენი სურათიც გვაქვს, თუ აი მახსოვრეთ, რომ მაქსიმუმ 20 სურათი შეგიძლიათ ატვირთოთ ერთდროულად. მე მაქვს 10 სურათი, ასე რომ გავხსნე 10 ველს. შემდეგ კი აერჩიეთ თითოეული ველში თითოეული სურათი. ესეც ასე, როგორც ოთისაც ყველაფერი დაასრულეთ, დააწექით ხილაკს ატვირთო. ჩვენი სურათები ატვირთულია, რომელიც გამოიყურება აი ესეთნაირად. ამ ყველაფრის შემდეგ ვაწვევით ხილაკს კონტროლ, რომელიც მდებარეობს თქვენ კლავიატურაზე ქვედა მარცხენა კუთხეში და ვაკლიკავთ თითოეულ ფოტოს, ისე რომ კონტროლს ხელი არ აუშვათ. ესეც ასე, როდესაც ყველაფერი დაასრულეთ, თქვენი სახლი გამოიყურება აი სადღაც ეს. თუ რა თქმა უნდა, ყველაფერი ისე გაკეთეთ, როგორც მე გაჩვენეთ. აქ კი სურათის ლინკი უნდა ჩავსვათ, რომელიც ჩვენ გაგვიხარდება. დავაწვეთ დათვალიერებას, რომელზეც გვინდა, და დავაკოპიროთ ვიდეოს სურათის მისამართი უკაცრავად და ჩავსვათ აი აქ. შემდეგ დავაჭიროთ გადახედვას. თქვენი სიახლე გამოიყურება აი სადღაც ეს სურათებიც. კარგად არის, არანაირი შეცდომა და ადმინისტრაციასთან პრობლემაც არ შეგვექმნება. როდესაც ყველაფერი ესე გააკეთეთ, შემდეგ დააწეთ დამატებას და თქვენი სიახლე წარმატებით იქნება დამატებული. თუ რა თქმა უნდა ვერაფერი ვერ გაიგოთ, ან რამე ვერ გაიგოთ, დაწერეთ კომენტარის სახლთან, მომწერეთ პირადში და დაგეხმარებით.